თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში პროფესორ მასწავლებელთა ყოველწლიური სამეცნიერო კონფერენცია გაიმართა. ღონისძიება თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორმა, თეოლოგიის, ფილოლოგიისა და პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორმა, პროფესორმა, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პროტოპრესვიტერმა გიორგი ზვიადაძემ გახსნა და სამეცნიერო კონფერენციის მნიშვნელობაზე ისაუბრა. პლენარულ სხდომას ფილოლოგიის დოქტორი ხათუნა კალანდარიშვილი თავმჯდომარეობდა. კონფერენციაზე მოხსენებებით წარდგნენ ფილოლოგიისა და თეოლოგიის დოქტორი, გელათის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი, პროფესორი დეკანოზი ბიძინა გუნია, ისტორიის მეცნიერებათა და თეოლოგიის დოქტორი, პროფესორი სერგო ვარდოსანიძე, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი მაია რაფავა და ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ლელა ხაჩიძე. სჯული მოუძლურდა და ურგები იქნა სახარება. კათოლიკოს პატრიარქებისა და სახელმწიფოს პირველი პირების ურთიერთობა 1917-1927 წლებში. გრიგოლ ნაზიანზელის ჰომილიათა გრიგოლ ოშკელისეული თარგმანები. ქართული ჰაგიოგრაფიის ისტორიიდან დავითისა და კონსტანტინეს მარტვილობა. ეს იმ თემების ჩამონათვალია, რომლებზეც კონფერენციის მონაწილეებმა მოხსენებები წარმოადგინეს. ღონისძიებას თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის პროფესორ მასწავლებლები და სტუდენტები ესწრებოდნენ. აღსანიშნავია, რომ თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიაში პროფესორ მასწავლებელთა ყოველწლიური სამეცნიერო კონფერენცია 17 მაისის ჩათვლით გაგრძელდება. თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში ყოველწლიურად გაზაფხულის სემესტრში იმართება სამეცნიერო კონფერენციები, როგორც პროფესორ მასწავლებლების, ისე სტუდენტებისა. მართალია, ჩვენი სასწავლებელი არ არის დიდი, მაგრამ აქ აქტიური სამეცნიერო მუშაობა მიმდინარეობს და ეს არის შედეგი უპირველეს ყოვლისა იმ მაღალი აკადემიური ხარისხისა, რომელიც ჩვენ სასწავლებელში არის შექმნილი პირველ რიგში რექტორის, პროტოპრესვიტერ გიორგი ზვიადაძის დიდი ღვაწლით და ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, დანარჩენი პედაგოგების თანადგომით და თანამშრომლობით. ჩემი მოხსენება ეხება იმ მწვავე საკითხს, რაც დღესაც კი დგას ქართული კულტურის წინაშე. მოწინავე ევროპულ ცივილიზაციასა ზიარების კონტექსში პირველი ნაბიჯები, რომელიც გადაიდგა ძველ ქართველ მოღვაწეთა მიერ. ეს გამოიხატა გრიგოლ ნაზიანზელის, ცნობილი ბიზანტიელი მწერლის, თხზულებების ქართულად თარგმნაში. 6 ქართველი თარგმნელი ყავდა, 7 უკაცრავად. და ყველა მათგანი თარგმნიდა ბერძნული ენიდან გარდა ერთისა. გამონაკლისი იყო გრიგოლ ოშკელი, როგორც გვარი მიუთითებს, ოშკელი იყო ტაო-კლარჯეთიდან და მის მიერ შესრულებული თარგმანები მომდინარეობს სომხური დედნებიდან. აი, სომხურის შემდეგ, როცა ქართულმა სამწიგნობრო კულტურულმა წრემა დასავლეთში გადაინაცვლა, ყველაფერი ითარგმნებოდა თვინიერ სომხურისა, მხოლოდ ბერძნულ ენაზე, და ამის პირველი მაუწყებელი იყო სწორედ გრიგოლ ნაზიანზელის ახალი ლიტერატურულ-კულტურული აზროვნების წარმომჩენი ავტორის თხზულებების თარგმნა ქართულ ენაზე. მაგრამ გრიგოლ ოშკელის თარგმნები, რომელიც იყო სომხურიდან შესრულებული, თავისთავად უმაღლეს დონეზე მხატვრულობის თვალსაზრისით, სტილისტურად, ენობრივად და ძალიან გამართული ქართულით არის შესრულებული. სტუდენტებისა და პედაგოგების ყოველწლიური სამეცნიერო კონფერენცია, რომელიც ტარდება თბილისის სასულიერო აკადემია სემინარიაში, კარგად მეტყველებს ამ სასწავლებლის პროფილზე და დონეზე. ეს არის არამხოლოდ უმაღლესი სასწავლებელი, არამედ საკვლევი კვლევითი დაწესებულებაც. ის მოხსენებები, რომლებიც დღეს იქნება წარმოდგენილი, შეეხება ძველი ქართული მწერლობის ყველა სფეროს, ყველა დარგს. და რაც მთავარია, ჩვენ დავნერგეთ ტრადიცია, რომ ეს მოხსენებები ყოველწლიურად გამოდიოდეს კრებულის სახით. უკვე გამოსული არის 5 ტომი ასეთი კრებულისა და
მასალა, რომელიც მასში არის მოთავსებული, არის სრულიად აღიარებული აკადემიური წერილები, რომლებიც ძალიან ბევრ სიახლეს შეიცავს. Რა თქმა უნდა, წამყვანი ამ მასალაში არის თეოლოგია, ღვთისმეტყველება, რადგან ეს არის ძირითადი პროფილი თბილისის სასულიერო აკადემიას სემინარიისა. Მაგრამ დანარჩენი წერილები, რომლებიც შეეხება ხელოვნებათმცოდნეობას, ფსიქოლოგიას, ქრისტიანულ ფსიქოლოგიას, რა თქმა უნდა, ლიტურგიკას და ყველა დანარჩენ დარგს ძველი ქართული მწერლობისა, ძალიან ბევრ სიახლეს შეიცავს. განსაკუთრებით ხას გაუსვავდი იმ მოხსენებებს, რომლებსაც კითხულობენ ხელოვნებათმცოდნეობის ფაკულტეტის სტუდენტები და პედაგოგები, რადგან თბილისის სასულიერო აკადემიას სემინარიაში არის განსაკუთრებული პირობები ამ დარგის განვითარებისა და ამ სფეროში მუშაობისა. აქ ერთდროულად არის წარმოდგენილი როგორც წმინდა ხელოვნებათმცოდნეობითი კუთხით მოხსენებები, ასევე მათი თეოლოგიური თვალსაზრისით განმარტება, და ეს არის ერთადერთი უმაღლესი სასწავლებელი, სადაც სტუდენტმა შეიძლება სწორედ ასეთი ორმაგი პროფილით მიიღოს ამ მიმართულებით განათლება.